ძალიან წრება გული რომ გარეთ გავჯივარ და მომშტერებიან და მეუბნებიან რომ ბაი შემდედას და შესაცოდაო და შესაწყალო. ძალიან გულს მიკენს ეს სიტყვები. მე სულ იმაზე ვფიქრობ რომ დედაჩემი და მამაჩემი უფრო მოხუცდებიან და მათი მოვლა მე არ შემეძლება პირიქით აგეთ ვარ დასახმარებელი. და როცა ვიძინებს ამაზე ვფიქრობ. ჩემი ეტლი ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. ბორბლები არ მუშავებს და დედაჩემს აბანოც არ აქვს რომ იქ დამპანოს. არც ისეთი საწოლი არ აქვს რომ თავისუფლად დავაწვინო და ავაყენო. მე ჯანმრთელობას ვუსურებ ყველას, იმათაც ვინც გულს მიკენე. თაკო, შემიძლია უცხო ხალხის სიკეთის? კეთილი ადამიანების სიკეთის ყოველთვის უნდა დაიჯერო და რწმენა უნდა გქონდეს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.